ოტია იოსელიანი, მეწისქვილის ქალიშვილი. მონაწილეობენ: ბუხუტი ზაqariadze, გრიგოლ კოსტავა, ნოდარ მგალობლიშვილი, გიზო სიხარულიძე, ეთერ სიხარულიძე, ზანდა იოსელიანი. რეჟისორი: ვახტანგ მაღლაფერიძე. რადიოდადგმა ჩაწერილია 1964 წელს. Dreams. გახსოვს ბეკო? ის ერთადერთი ამბავია შენს ცხოვრებაში. მახსოვს. ბა, რა დამავიწყებს? არა. მაინც როგორ იყო? მოიგონე. ორ პირიფილთა გქონდა. დრამით დარწყული ხუთი სროლა ტყვია წამალი შოვე და ცასეციე სიხარულით. ნაგეში ძაღლის შენ არ ყავდა და არც დღეს უჩანდა კაი პირი. შენც ატყობდი, რომ სანადირო ამინდი არ იყო. ატყობდი, მაგრამ თუ მხარზე ორ პირა ფილთა გექნებოდა და ხუთი სროლა ტყვია წამალი, სახლში რა დაგამაგრებდა? მთელი დღეები ხეტიალი კლდეღრეში და არ მისურიან. სათუფეზე და არაფერს გადაუყრივარ. გადაუარემ დინარებს, ჩაგნარებიან გორებს, ასლოან ტყიან მთებს, მთის კორტოხებს ნისლი მოედო. მერე სად იყო და სად არა, ირმის თუ შველის ნუკრს გადავეყარე. აღარ მომითმინა გულმა და ვესროლე. ესროლე და ერთი კი შეხტა. იფიქრე მოვინადირეო, მაგრამ იშვირა ფეხი და მოჰკურცლა. არც მე დავახანე. დაჭრილია. სადმე დავარდება მეთქი და გამოვიდევნე. ვინც იქნებ, არც იყო დაჭრილი. იქნებ იყო კიდეც, მაგრამ დაღამებამდე ვეძიე და არაფერი მინახავს. ტყვია წამალიც გამითავდა. მერე ღამე და ნისლი ერთად ჩამოწვა მთაში. გახსოვს? აბა, რა დამავიწყებს? ღონიერმა ქარმა გადაუარა ტყეს და ტყვიასავით სივი სხვილი წვეთები ააკაცუნა ფოთლებზე. დაბნელდა, წვიმა გახშირდა, იელვა და წამით დაიგრუხუნა. სადღა იყო გზა, როცა ხეებს ვეღარ არჩევდი სიბნელეში? წინ ალბათ მთა იყო, მთისიქით კიდევ მთა იქნებოდა. ღრიალებდა ტყე, ხევდა მეხი შენს თავზე ღრუბლებს. პირმოხსნილი ცა, რაც გამოეტეოდა, ისე უშვებდა. ხევში აყეფდა ღელე და მარტოდ მარტომ ცარიერი თოფის სამარამ უგზომ და უგეზომ შიში გრძენი. სადღაც მგელი აყმურდა, სადღაც დაძრწოდა მშიერი მგელი და გამძინვარებულ ბუნებას ყმულით ევედრებოდა ლუკმას. მე უნდა მეულო. იმედი არ იყო, მაგრამ მაინც უნდა მეულო. ეს იყო ერთადერთი იმედი. მივდიოდი აღმა, მივდიოდი წვალებით, ბორძიკით, მაგრამ მაინც მივდიოდი. აღმართი უნდა ამევლო, თუნდაც იგი ღრუბლებზე მაღლა ასულიყო, რადგან იმას იგი შეიძლებოდა გამოჩენილიყო სოფელი სინაკლი. მაგრამ იმას იქითაც კუნაპეტის სიგნელი იწვა. წინ ციცაბოდა დაღმართი გედო. გადადგი ორიოდენა ბიჭი და მომსხროულ ტოტს გამოედე. გამოედე და დაღმა ხელებ გასშლილი დაეცი. ბეჭით დაეცი რაღაცას. აღარ განძრეულ ხარ. ბეჭიდან მოჟონავდა თბილი სისხლი. Thank you.
მახსოვს. მაშინ მე იყო თუ დიდმა დრომ გაიარა. მომეჩვენა ქვევით ტყეში ციცინათელამ გაიფრინა. მერე კიდევ გამოანათა, მაგრამ ციცინათელაზე უფრო ძლიერი იყო ეს ნათება. ხეზე გადავობხდი, წამოვიმართე, მინდოდა მეყვირა, აქეთ ნათელო, აქეთ მეთქი, მაგრამ ხედავდი იგი ახლოვდებოდა და ეს ნათელი ენას უკდებდა ქარს, შუბს უხსნი და ცას, აფთხობდა ნადირს. შენ წახვედი და სინათლე საეტევნე. სინათლე კი მიდიოდა, ირხეოდა, ირწეოდა, მერე შეჭირდა. და შენ გარჩიე, სინათლე ქალს ეჭირა, ნამდვილად ქალს, და შენ იწამე კეთილი ანგელოსი. თავზე თავსაფარი ქონდა მოხვეული და გრძივი ნაცნაები წელზე სცემდა. ხელში კალათა ეჭირა. ღელის პირს ჩაუყვა. თავისუფალი ხელით კაბა იკაპიცა და მოდიდებულ ღელეში შევიდა. შემოასხა წყალმა წივებზე და შენ გაგიკვირდა. რატომ წყალზე არ გაიარა ფერიამ? უკვე აღარ წვიმდა. კარმა ციკლოდა მხოლოდ აღრიალებული ღელეები და ხევები უწყრებოდენ წარფშეგრულ ცას. მივდიოდი და მოუთმენლად ველოდი ამ საოცრების დასასრულს. სინათლე ჯერ აღმა მიდიოდა, მერე ფერდობს გაჰყვა, ხევისაკენ დაეშვა და წისქვილს მიადგა. მამა! გამიღე მამა! მამა! ვინახართ? ნუ გეშინი. რას გავხარ ადამიანო? კაცი ვარ ადამიანი. ხო, სანადიროთ ვიყავი. მამა, რა დაგემართ მამა? რა ჯანდავა მოგიყვანა ვიღაცა ხარ? მე ვარ მამა, მე. ჯანდავა შენი თავი რა ღვთის სხვამ გადმოგახდო? გაგვიღე ბიძია. ეს ვიღა? მონადირე ვარ ბიძაჩემო. ვინც არ უნდა იყო ჯერ გამარჯვებამდე გესწავლა და მერე დაგეწყო ნადირობა. საღამოშიდო ბიძაჩემო ბატონო. გაგიმარჯოს. ეღარ დაეტევა სახლში ეს ოხნიშვილი. საჭმელი მოგიტანე მამა. მავნე ხარ, მავნე. ეჯექი. არ გამიგონი ამ დაქცევაში ნადირობა. რაზე ნადირობ ბიძია ამ შოღავისას? გათვზე ვიყავ ბიძაჩემო. აქ გაგიშალოს უფრო თუ მან ცეცხლის პირს? მან რა თმინდოდა? ვერ დაეტია სახლში? მამა, ცხელი ვახშამი. ცხელი ვახშამი. აქ გაშალი გზებს ყავზე. მონადირეს ეშივება, დათვთან ნაბრძოლი ეტყობა. ხო, ხელდა ხელ შევები. დაც კაოლ ერთი წისქვილს დავხედავ, ვიდრე ვახშამ შეუდგებოდეთ. ვაი ვირთაგვა! გიშინია? მარტო იყავით? მარტო აბარა? მერე რომ დაეგლიჯეთ? დამგლეჯდა, დამგლეჯდა რა. დალი ჯანზე მოგიყვანს. მიირთით. რა ქენი ვიძი? მოერიე, მოერიე. თუ გადაგლეჯილი გაქვთ ბეჭი? ხელი ჩავჩარე ღია პირში, ქუდიანი ხელი. აო, ო, დავჭერი. იბღავლა, წამოიმართა ორ ფეხზე და წამოვიდა. ვაი, ხედავ მოდის. მოდის,
მეც. ვაი. მე ვიჯა, მე. გადმოხტი უკან. აჰა. აჰა. სადაც ამეძგერება. სადაც წამავლებს პირს. წამავლებს პირს და მოსჩა. რა გინდა რო ხდა? ვიტაცე კუძე ხელი და ხორხამდე ჩავჩარე. ცალი წინა ფეხი ტყვიას მოეტეხა. ცალი გაჩამოკრა ბეძე. ვიძრე ხანჯალი წელში რომ მქონდა გარჭობილი და ვაძგერე. ახსოვს ბეკო. ისევ წვიმს ეს დასაქცევი. მახსოვს აბა. რა დამავიწყებს? ასე ზღაპარივით დაიწყო ბეკო შენი სიყვარული. მერე სხვა წისქვილის დაფქვილი არ მიჯამი. და ერთი წლის შემდეგ სხვა ქალის გამომწვარ. ძიმე უღელი იყო ოჯახი, მაგრამ სიყვარული ყავდა მწეთ, ტვირც გიიოლებდა. მერე ამ უღელს ჯერ ერთი შვილი დააჯდა, სიმონიკა, მერე კი კოლიკა. სამი წლი დაეგვიანა კოციამ და მერე მთელი წელი ჭიროულობდა. ბოლოს პატარა თეკლემაც იხილა ქვეყანა და დაგიმძიმდა უღელი. მოხმაც კი სუსტა, მაგრამ ზამთარი იწურებოდა და მიწა კავს ითხოვდა. უნდა გეწია უღელი. გაზაფხული მოვიდოდა და როგორც შვილს არ ეღალატება ისე ამწვანე ვულკანას. შემოდგომა ხომ შემოდგომა და ამ დღე ან ღამე რა დაგაძინებს კაცს? ზამთარი, ტყე და წისქვილი, ღობე და ხარდანი. მიგ ქონდა უღელი და ეწეოდი ჭაპანს. მერე ახალი ცხოვრება მოვიდა. ეს ცა თქვენია, ეს მიწა და ტყეო. წიგნი მოგიტანეს, წაიკითხეო. მე ორიან ბანიცლივს ვიცოდი. სიმონიკას მეც საკითხავთ. სიმონიკამ წაიკითხა და თქვა: ეს გიგოლიკამაც უნდა წაიკითხოს. სამი წლის მერე კოცია მოინდომა და ბოლოს პატარა თეკლემაც იკითხა და იკითხა. მე დღისთვის ღამის მომატებაც დამჭირდა, რომ უფრო ღრმად და მეტი მომეხნა. სიმონიკა თავს იკლავდა: სიმონი უნდა გავხდეო, გიგოლიკამ გრიგოლიო. კოცია ჭირვეულობდა თხა-თხაზე ნაკლები მგელმა შეჭამა, კონსტანტინეთ ვარ დაბადებულიო. პატარა თეკლე ჯერ არაფერს ამბობდა, რომ ეთქვა: თქმას დაუშლიდი თუ მიხაროთ. დღე და ღამეს ვასწორებდი, წელებზე ფეხს ვიდგამდი, ორ კაპიკს ვიშოვიდი და შვილებს უგზავნით. მეზობლები ჩემ ბედს შენატრობდნენ: გაკეთდა ბეკო საქმე, რა შვილები ეზრდებაო. ცალკე ცოლი იღვრებოდა სიხარულის ცრემლებად, ნასწავლის შვილები გვეყოლებაო და ის იყო იქუხა. უხმეს ქუძე კაცი. სიმონიკას უკვე შლიაპის დახურვა მოესწრო და შლიაპიანები აგერ გჭირდება ქარხანას ვაშენებთ ურალშიო, იარაღი უნდა ფრონტზე. გიგოლიკა საოფიცრო სკოლაში გაამწესეს. კოცია იმ დღესვე გაუდგა გზას და წრინახევრის შემდეგ კავკასიონის დაცვისას დაეცა. როცა გრიგალმა გადაიარა, სიმონიკამ ახალი სასროლი გამოიგონეო და სიმონი გახდა. გიგოლიკას იმდენი ჩინმედლები ჩამოყვა,
გიგოლიკა ვეღარჩენ შებედე და ქალაქისაკენ გაისტუმრე გრიგოლ ბეკოვიჩი. თეკლემ აგერვარ, თავი არ დაიზოგოთ, უნივერსიტეტს დაამთავრებ და ნუგეშინიათ. გულმა რეჩხი მიყო, რაღაც კარგად არ მქონდა დაცდილი. ცოლს ვკითხე, რა ვქნათ მეთქი? აცრემდა საცოდა. ჩემი შვილია, დედა ენაცვალოს, მაგის ამბავი მე მკითხეთო, მაგრამ საწყალს აღარ დასცლია მისი ამბის კითხვა. შვილებმა კინაღამ თავი მოიკლეს, საგანგებო ქელეხით და მუსიკით დაასაფლავეს დედა. ქვეყანაში ანძრიეს, ან სად იყო იმდენი ხალხი, იმდენი ლამაზი მანქანა. ბევრი სიტყვები დახარჯეს და მეორე დღეს გზას დაადგნენ. ამ სახლში უნდა გვეტირა დედა, ახალი სახლი უნდა გვეშენებინა. და რა ექნა მამაჩემს? ჩვენს გარდასმო უნდა აწი ჩვენა ვაშენოთ. აბა, მაგრათ იყავ ბერი კაცო. და მამა, გამოცდებს მოვრჩები და აქ გავჩდები, ოღონდ ახლა მეჩქარება. დარჩი იმ ძველ ფარღალალა სახლში, ერთ თვეში მოტყდი და დაჩაჩანაკდი. ქალიშვილის წერილი მივიღე. მამიკო, დაღლილი ვარ და ყირიმში მივდივარ დასასვენებლად. ჩემო მამა, მალე გინახულებ, არიჯეორო. წერილს წერილი მოყვა. მამიკო, გავთხოვდი, მომილოცეო, სევასტის წავყევი, მეცნიერია, გრიგოლის კარგი მეგობარი. რომ იცოდე რა ბედნიერი ვარ, ახლა ორივე გინახულებთ, აბა შენიცი როგორ კარგად იქნები. ზაფხულის ბოლოს წვიმები რომ დაიჭირა და ქოხში წვიმამ შემოჟონა, ჭიშკართან მანქანა გაჭირდა. მამიკო! მამა! ჩემო მამიკო! თეკლა! თეკლა შვილო! ჩემო თეკლა! მამა! გაიცანი! სევასტი! ბედნიერეთ შვილებო, იბედნიერეთ. სევასტი, აი ჩემი დედიკოს სურათი, სვიმონმა ლაურიატს დაახატინა. დედა, ჩემის მოსვამდე არაფერი გეტკინოს, ჰაერზე უნდა გახვიდე. მამა, საღამოს მატარებელზე ბილეთი გვაქვს აღებული, სევასტის მშობლებთან მივარდ. კარგად იყავი მამიკო. და შენ ისევ მარტო დარჩი, ჩემო ბეკო, შენს დართთან მარტო. გარეთ წვიმს. ეს დასაქცევი, მაინც რომ არ დაადგა საშვილი მაგის გადაღებას, ციცხლი სულ ჩაქრა და მიიბშოდა. ჭრაკი მაინც ამენდო. ჭრაკი ხომ ჟანგმა შეჯამა და სწრელოს ღმერთმა არც საპნით დაგოზვა მოუხერხდა. მაკლა დღეს სოფლის დუქანში არ ვეყავი, ახალი ჭრაკი მინდოდა მეყით. სამღა ახლა, ჩემო ბეკო, ჭრაკი, მოქარ სიცილად არეყო. ელექტრონს გამოგიყვანთ, ირჩიე თავმჯდომარე, მაგრამ რატე მინდა? მე შენ გეტყვი, შვილიშვილებს დასჭირდება წიგნს აკითხავთ. ციცხლი ჩაქრა.
დაწეკიშვეკო. მეჭა მარამე. ჭადის ნატეხნი ეკოსაცა. რაღაც გამომშველი ყველის ნარჩენიც მქონდა. Просто хотя да там идти не было. Парани. Кари уперался, да парани ирцева. Ирцева да анатепс. Цвимс. Эс винарис, беко. ზე ნაცნავების ცემს ქვევე ჩაუხვია. ბარანი მეორე ხელში გადაიტანა. კაბა აიკაპიცა და წყალში შევიდა. მუხლამდე შეასხა მყურიე წყალმა. მოდის, მოდის. Мама. Гах. Мама. Эй. Джахана шентапс. Рахтис рисман гадмогагдо. Мама. Эшмаки хар. Мавне. Маш. Цхели вахшами. Цхели вахшами. Рад минда. Вердаэти сахши. Мауне. Уперас кари да ирцева парани. Ирцева да анатепс. Гарет цвимс. Гадаугеблат цвимс. Თქვენ მოისმინეთ ოტია იოსელიანის მოთხრობა მეწისქვილის ქალიშვილი. მონაწილეობდნენ ბუხუტი ზაქარიაძე, გრიგოლ კოსტავა, ნოდარ მგალობლიშვილი, გიზო სიხარულიძე, ეთერ სიხარულიძე, ზანდა იოსელიანი. რეჟისორი ვახტანგ მაღლაფერიძე. რადიოდადგმა ჩაწერილია 1964 წელს. საზოგადოებრივი რადიო.